Შვეიცარიისა რეიტინგ ასოციაციისა და ნაციონალური ბიზნეს რეიტინგების კავშირის საერთაშორისო დაჯილდოვების რიგით მე-17 ცერემონიაზე, რომელიც 17 დეკემბერს სასტუმრო პარაგრაფში გაიმართა რადიო ჰოლდინგს ფორტუნა და მის გენერალურ დირექტორ თამარ ჩიგოგიძეს პრესტიჟული საერთაშორისო ჯილდო Leader of the Year გადასცეს. Pierre Alexandre, cum am văzut, mi-a dat imediat bagajul cu care organizator, a fost unit a pasă vistuise, s-a numit cu unit zahlen de stimulia, dar cu ala peri, es gilul meu mi-a miuzat ce am stat, am șomle, si mi-a dat romul araisini, budem brive, cu nesit armata, s-a fermi vahat zebdita, mi-a dat abisar gebe, cu unit a văzut, didi matul vas gada ochti, cu unit holding is twitol, tanem șomle. Miuzul s-a strulit sa cartfelos, drevandel drez, barbarobas, da, visurul meu mi-a valit eli, pe ratul pro na opiri, da, armata bolu opiri, os, cu unit vizat, cu unit cu unit vis. Prestigiul sa erta și oriso gildo, ასევე გადაეცა 47 ქართულ და უცხოურ კომპანიას ფინანსურ-ეკონომიკური მაჩვენებლების რეიტინგებზე დაყრდნობით. დაჯილდოვებულ კომპანიებს შორის იყვნენ Nicora Trade, Samranspa, Memo Group, Samerich Group, Natali Quantalianis Sisqlis Centraluri Banki, Gino Parki, Compania Neoneo, Compania Toyota Centri Tbilisi, Ronico Degusto Kvevri, Compania Iverioni, Compania Arsi და ქართულ ამერიკული სკოლა პროგრესი. დაუჯილდოვდით საერთაშორისო სტატუსით, საერთაშორისო ჯილდოთი, რაც ჩვენთვის ძალიან დიდი პასუხი სკებულობა არის და ასევე ძალიან დიდი мотиваცია არის. ჩვენი კომპანია 2000 წლის დასაწყისში დაფუძნდა და მას შემდეგ ბაზრის განვითარებასთან ერთად ყოველწლიურად ინარჩუნებს ბაზრის მთავარი მოთამაშის სტატუსს. ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის ეს ჯილდო. დიდი მადლობა ორგანიზატორებს, ჟიურის წევრებს. სამრანსპა ცენტრი ფუნქციონირებს 2014 წლიდან საქართველოს ბაზარზე და ერთ-ერთი საუკეთესოა რეგიონში. ჩვენ ძალიან ვამაყობთ, რომ დედაქალაქში გვაქვს ისეთი ადგილი, სადაც მოსული ტურისტი ყველა აღფრთოვანებას ვერ მალავს, ულამაზესი გარემოთი, სერვისების მრავალფეროვნებით, პროფესიონალი სპეციალისტებით და ნამდვილად ყველას, ვისაც უნდა რომ დაისვენოს და დასვენებასთან ერთად გაჯანსაღდეს, აუცილებლად უნდა ეწვიოს სამრანსპა ცენტრს. ძალიან მნიშვნელოვანია ყოველთვის ის ფაქტი, როდესაც ფასდება მთელი წლის განმავლობაში ის შრომა, რომელსაც დებს კომპანია და ამის აღიარება ხდება ესე საჯაროდ და ესეთ პრესტიჟულ ბიზნეს დაჯილდოებაზე, როგორც დღევანდელ დღეს ვიმყოფებით. აღსანიშნავია, რომ Leader of the Year არის ერთადერთი საერთაშორისო ბიზნეს დაჯილდოება, რომელიც საქართველოში ტარდება. ბიზნეს რეიტინგების კავშირი 2003 წელს დაარსდა. აღმოსავლეთ პარტნიორობის 8 ქვეყანას აერთიანებს, მათ შორის საქართველოს 2015 წლიდან. დღეს რიგით მე-17 ღონისძიება ჩავატარეთ. ეს არის ნაციონალური ბიზნეს რეიტინგების კავშირისა და შვეიცარიის სარეიტინგო ასოციაციის ერთობლივი პროექტი. 47 ქართული და უცხოური კომპანია დაჯილდოვდა. გარდა ამისა, Person History და Best of Georgia დღეს გადაეცათ ბატონ მერაბ სეფაშვილს, ირმა ნიორაძეს, თამარა გვერწეთელს. ძალიან კარგი და სასიამოვნო განწყობა სუფევ და ისეთი ულამაზესი გარემო არის და ყველა ბედნიერია და ნუ ძალიან გვიხარია რომ ყველაფერმა ესე კარგად ჩაიარა. ბიზნესის გარდა კავშირის ერთ-ერთ პრიორიტეტულ მიმართულებას სახელოვნებო სფერო წარმოადგენს. 2017 წლიდან შვეიცარიის სარეიტინგო ასოციაციის საპატიო ჯილდო ადამიანი ისტორია Person History და Best of Georgia გადაეცემათ პირებს, რომლებმაც ისტორიული კვალი დატოვეს თავიანთ სფეროში მოღვაწეობით და მსოფლიოს მასშტაბით ხელი შეუწყვეს საქართველოს პოპულარიზაციას. წელს ღონისძიებაზე ჯილდო Best of Georgia გადაეცათ ქალბატონ ირმა ნიორაძეს, თამარ გვერწითელს და მერაბ სეფაშვილს. დღევანდელი დღე განსაკუთრებულია ჩემთვის, რადგანაც ვარ ჩემ სამშობლოში, ქალაქ თბილისში და ყველას მინდა მიულოცო სრულიად საქართველოს, ჩემ სამშობლოს, ქართველებს დღევანდელი დღე, ბარბარობის ბრწყინვალე დღესასწაული. Რაც შეეხება დღევანდელ ღონისძიებას, რა თქმა უნდა, ჩემთვის ძალიან დიდი პატივია ვიყო ამ ულამაზესი საღამოს თანამონაწილე. ჩემთვის ეს ჯილდო ალბათ განსაკუთრებულია, იმიტომ რომ ეს ჯილდო გადმომეცემა სწორედ ამ საოცარ ულამაზეს დღეს, ბარბარობის დღესასწაულს და ალბათ ეს ჯილდო არის ინსპირაცია იმისა, რომ ჩემი შემოქმედებითი მოღვაწეობა გაგრძელდეს და არაერთის ულამაზესი პროექტი განხორციელდეს. დაჯილდოების ცერემონია სადღესასწაულო გალა ვახშმის ფორმატში გაიმართა.